ხალხო, დღეს ჩვენ ახლა ვარეაქტებთ ყველაზე მაგარ ბეთლს, რაც კი ჩაწერილა PvP Flow-ს ზოგადად ისტორიაში. დამირეკა ჩემმა ძმაკაცმა ღამის 3-ზე და დაარეაქტეთო და ეგ რა ვართ. პირველად ვუსმენთ. ძალიან მაინტერესო რა იქნება. მე ვაფშე არ მინახია. საერთოდ არც მინახავს. საერთოდ არ გინახავს. საერთოდ არ მინახია. ნაყური არ მაქვს საერთოდ. მოусმინოთ, ოღონდ გულისყურით და სერიოზულად. ძალიან. გამოვახე ყოლა და ეიო! მე ეიოს გარეშე ცოტა იქნება. დისლაიკი, დისლაიკი წერთ. ჩემგან ხელმარცხნივ პირველი რაუნდი! დავაი, დავაი. ო. აა. არა, ჯერც. შეშევა რა. აა ზოგჯერ მერე ვასებდა რომ ვუფიქრდები რას უშვები ამ ბიჭებს მოდიან ერთობიან მე მოვდივარ აღარ მეწოდები ვიდივე და ვიდრე რინგზე მინდა სიკვდილამდე ვურთხო მე რამდენი რეპერი ხარ ვინც საათამაშა ტრაკი შევეხედა უცებ ჩაიჯუდა ვიხარ რა ბრუტალურია. ბიჭო ვიხარ წინა ორი კბილი თახვის და სახით ვაგონებ ვირთხას თახვისო. მარტო იქ წააგე ბეთლი როდესაც იფიქრე წინ ხარ შესარჩევშიც გითხარი დახვრიტი თავს და ვერც ერთი იზამ რასაც მე ვიზამ წვეჩიო ბიტო ვარ ვეღარ ვსვამ ტკივილებს ღმერთმა მომცა ნარუტოდან თქვა რაღაცა. არ ვყიდი პრინციპებს ჩემი მტრედი შიკრიკი დავაჩენ შენ ვიტრინებს და ინფო მოვა ამ ღამეს ბიჭი რო იტირებს. Not bad, გერჯოებით, not bad. დავიწყე არასდროს მოვრჩები აგერ მახალტია თქვენი ნორმები გაგაგონებთ კლიკ კლაკ თუ არ გაჩუმებს ენას ეს პოეტი მოგიტყამ ბიჭო რასაც აკეთებ მე გაგიფუჭე ყველა მომენტი. აზრი ვერ გამომაქვს კარგი თქვა. და ვერ ხვდები ეს ბიჭები რას მიწერენ მითუმენ ეს მოსები ყველა მხრიდან თქვენი თავს ხედავთ რას იჭერენ ჩვენი ორდენია ძალიან უტყუარი ასასინი ვარ ვერ დამიჯერე რო თენდება სტუდენტი ვარ ღამით ღამის მონადირე ღვთაებრივად მოძრაობ ამ პოეტებზე ვინადირება ვერ მივხვდი ამ პროექტში ხდება რა ანომალია შევეცი დღესადაც ბაჭიები მგლები ვიც დარბიან ხედავ რაღაც გზა მანე გაიდისა. მეც რო ვიცოდე მარტო შევჭამ ამ რეპერებს მაიკლი კორლეონე სადაც ნონა ხარ იქ მაგნუსივით ამ სპორტს ვიფორმებ და შამადი შეძუკნა ეხა მოდი გაგა ტიკტოკზე ნონა კაპიტაში რო გადიზა. ხარ რო ფიქრობ მაგავს სამი ძმაკაციდან ფავორიტი არც ერთია რა ხართ ვენტუსა და სკაირესა აუ რა გენგი ხართ სკაი მოდი ბარემ ესეც დააყენე რა გამ მაინტერესებდა რას ნიშნავდა შენი სახელი უკეთესი რამე როგორ ვერ მოგაფიქრებინეს დავძებნე და ამომიგდო ქვია ტბის ნარჩენები მოვიყვან მე დმოსეს მაგ ნარჩენში ჩავაფსმევინებ ექსპერიმენტებს შენზე იცოდე ვირთხა ხარ ჩემი. აი გამოვასა. დამაგდებს როცა შენ გასაფორდებს მასები პირიქით ენერგიას ვიღებ მაგით მაგიტო ჩემპი დავრჩები გავკვეთე ბინძური გვამი და დავტოვე ჩემი ინიციალები. ქვია კარმა ბრუნდები ჩემი გამაქვიც გამირისკავე რა იტანა მარა ეს შემომეპარა ცოტა მძიმე მდგომარეობა არ ხარ სატანა გვამი ვერ გაგაგ მიხვდა მაგაში შიში შეპარა ჩავხედე თვალებში ჩემში ნახა. რო არ ვაპირებ დავთმო შენი მაქსიმუმი ჩემთან PvP საძმო შენ კოშმარში ვისხობ რო ზომბები ჩამაბარო მე ვარ აგერ ბიტი, აგერ ეს. ბრუნდება ვაი რა შეგემართა უკმა აი პანიკა მე თუ მომიდევარ გებით გაგიტან პოეტურ ენაზე რო გითხრა ჩემი ბაზარი შენთვის აუტარია ჭირდება ნაშთები გჭირდება მაყუთი თუ ენა ისის რეაქცია ზუსტად ამ ბიჭმა ბაზარი არა. ტოტო სპეშალ. გინდა გაქრია ქეთან და შეიზისხო სფერო წიგნით როცა დაწერ მაგით ვერ მომიგებ ბძენო სტერეოტიპს ვანქრე ვითომ დაუმარცხებელო მე ვერ გამტეხავ ეგ აქამდეც უნდა გეგზრო მაშინ დაგენძრა როცა გადაწყვიტე უკბინო დემოს. აი ეხა მე დემოს არ დაუკბინო არც არ მინდა. ბიჭო მე ვაპირებთ გადავდით მოსმენას. მაინც ცუდია. არა არა, მართლა პირდაპირ არა. აი ესე 10-დან 6 6 7-ის თემა არის რა. 5 4 3 2 ბიჭო არა 0 ანუ საშინელი არაა მართლა ცუდი არაა. ნახოთ რა იქნება შემდეგ. ტექსტი უკეთესი შეიძლება გაცილებით. კი, და თან დაავიწყდა ხო, მესამე ბევრი ტექსტი შეგრძნება იყო. აი მე რო რაც ვთქვი წინა ვიდეოში ძალითხვის დაბოხებები ხო აუ, ასე ხარ. ანუ გასპამა. ხუთი სხვა ის გააკეთა რა ქვია იმას რა ქვია Family Guy-ში რო ყველა სახმოვანებს. კი. პროსტა არ გამოდიოდა კარგად ვოის ბიჭო კი ანუ გასპამა ამან რაღაცა ტრიუკები ხო ასე ხარ ჰაიპის, მაგრამ ტექსტმა არ დაუჭირა, ბუღამმა არ დაუჭირა, არ დაეწია. ცოტა პრიმიტიულად, მაგრამ უკეთესად გააკეთო. კი, მეც გეთანხმები რა. ანუ ძალიან ცუდი არ იყო, ახლა მე ეგრევე ღადაობით დავიწყე მოსმენა, მაგრამ not horrible ჩემი აზრით. ხო რა, ანუ ფანჩლაინების მხრივ, ანუ წიწაკის უგარეშოდ. კი ბატონო. ანუ ნაღდად არ იყო წინა ბეთლის დონის. Skyrim და კონტრას დონის ნაღდად არ იყო. მართალია. მაგრამ ეს რო იყოს ჩვეულებრივი შესარჩევის დონეზე, not bad, ხო? ეს რო ეხა 2 წლის წინ რო დაიწყო ეს პროექტი და პირველი ბეთლი ყოფილიყო და პირველი რაუნდი ეს ყოფილიყო, კიდე ხო აპგრეიდი იყო წინა რაღაცეებიდან, მაგრამ მთლად მასე რადიკალურად არ ვფიქრობ, მაგრამ ვნახოთ დანარჩენი რა იქნება. შემდეგები უკვე ეს იქნება, ალბათ. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! მადლობა. ამას ბევრი კაი რამე მსვენია. პირველი ვიწყებ და მე ვიცი რომ გადაშლიდი შენ ვერც ეს ბეთლიც არ მქონია და უკვე მიგონებენ ლეგენდებს ახალი ვარ პროექტი ვეშებს და ლეგენდებს გაურით მას? მართლა არ მაგას არ დაკვირვები ვარ. ვაგრძელებ. სცენაზე გილოცავთ ვინც ვეყიდათ კიც ლეგენდის აღზევებაზე ამ ბეთლის მერე ჩაწერე ბექაურთან ფიტები ეს კიდევ ერთი წაგება როდემდე უნდა ღელავდე ბოი ვიცი რომ გაგიგებ რეფერენსს. ბევრჯერ ახსენა ვერსებში რომ ვერ შორდება ყლე ქალებს მაგრამ დავუფასოთ ამ ბიჭს გადადგმული ნაბიჯი შრომის შედეგია ხონისა გიჟეთიდან ბეთლამდე იცოდე რომ კიდია შენი ტალანტი ჩემი დღე არის ბეთლის დღე შენი დღე არის 8 მარტი დღეის ბიტი აგერ ეს. ამ ბეთლი გექნება სანატი შენ ვარდები მაგრამ მე მეყავს წითელი ბარათი ბოლომდე ვერ გაცირე არ მინდა ვიდო ცოდვები პროექტზეც ვიზრუნე პირდაპირ ამოჭრილით მოვედი მე მაგაიფებს ეს ლაინებს ჩემი ხოდები სახეზე გეტყობა გაკაიფებს წება მომენტი და და ვერაფერს ვერ გახდა ვერ გახდა ვერ გახდა იგივე და ჰადა ბანის ფლოუს მაინც ნაითის წაღებას ვურდაბებს მაგრამ მოვიპარე მეინ შოუ დათგოდეს მომაგინდებარე კაი, რაც არის. მეც მიმაქვს და ვერ მიქამბექებ წროიდინი გიყურებ როგორც თალანტს ჩემოვდივარ როი კინი რაც ორნაზე ფეხბურთის რეფერენსი იყო ეგ. აჰა. გაჭავს ტვინი როგორც ყველა ყლე რეპერს ქონია ეგოსინი ეს კულტურაა მე რო ბინი ჩემი მაბი უკან ჩემი ლაინები დიფი შენ გაქვს ერთი მოგება და ისიც შეტენილი შენთან მოგებაზე რთული წაგებაზე ფიქრი შენ იგი მგასი გადახსინა და გადო დაბიძებ და გვინდა სემები ჩაახშო შენ ისევ დიანი ყველ სახე გააჩო მაგრამ მე წეყები არავის არ ახსოვს ვიცი რომ ვერაფერს გააჟო ვერაფერს დამიჯერ შეგიფრი მაინც როის შენ ხარ სკაირესა ოღონდ და stay tight for life boys ვის მიახსენ აი ეხა ბოლოს ბოლოს შვიდი სიტყვა რა თქვა ვერ გავიგე. ბოლო ცოტა ნახევარი გავუშვ გავუშვ გავუშვ. არა გავიგე არც ეგ რაც ცოტა კაი მეჩე? გამიმყავს ფინალში კი ორგად დაიდოს შევეცი მე ვერ მაქვს წანარტევს დაიდოს სეზონზე რაღაცო გამოდის ისე დაკომპლექსებულია სიტყვა სულ ელიურებია ამ მოშლის ტიპ სახეზე შევდექი ლ-ზე ვეკაიფები და ამ დროს მე ვარ მეგრელი შევეცი ყველას კილოს ვისაცცინის ვერსებში მაგრამ რა ვქნა ძმაო მართლა ვერ ვუსმენ ბეთლებში ეს ბითი შენ აირჩიე მაგრამ გათვალე ცუდად საპანჩლაინობით შესულ იქნები ჩემი ძუკნა ძახს უნდა ელაპარაკო თავის ენაზეო ხო და მოვიგე მაყუსას ავიღებ არც მოგიგდებ ხურდას სიმართლე უნდა ვთქვა მართლა აღმოჩენა ხარ შვილო პირველი რეპერი ვისაც გარეპვის ოსავს კილო თოქოს ბითი მოვყალი წინ პინო ქართული რეპი გასწავლე ახლა გასწავლო კინო არაჩვეულებრივი ვერსებით გიწყობ გამოფენა შენ მონანიება გიწევს და ეტაკე აღმოჩენა ჟარის კაცო მე ვარ მამა კულტურის რაც მოხდება არ მოუყვე არავის სწორევე დრება აღმოხდება ნატურა არ გიშველს ყველამ ვიცით მაინც ხედრჩები შეცისფერო რომს გადალახო ჩემი ეს ვერსები ეს ტიპი გარეგნულად ჭიჭინას რატომ აგონებ შენ გაფრინდები სხვაგან მე კი ვიცი ჩემი ფესვები. აი ხა ფესვები აცდა. აი ხა უყურე, რაც მომეწონა იმას ვიტყვი რა. კინოს რეფერენსები, მე შენ გასწავლი კინოს, რომ საღო ოთხი ქართული კინო დაასახელა. მართლა, რესპექტი მაგას. შენ ლაინი დაგებასა, შენ ენაზეო დაგებასო და მაგის ლაინი იყო ის ერთი და ეგ უთხრა, ანუ ძალიან კაია. შიგადაშიგ კაი ბიჭო, მოსასმენი და ძალიან ბიჭო, ხო დელივერი აქვს, ძალიან ცუდი დელივერი აქვს. ბილწიც მაუთ ბრიდერებს რო ეძახიან, ხო იჭერ ესე. ანუ ბიჭო, ეგეთი ვაიბი მოაქვს და ანუ დელივერი და აი არ ვიცი ხმა არის თუ რა არის, აი ის შებუთვლად როგორც გამოსცემს, აი ვერ უსმენ რას გაიფოთ. როგორ ყვება იცი, აი მესამე კლასში ბავშვები რო ლექს ყვებიან. არა, მთლად ეგრე არის. არა ბიჭო, არა რას განიცდი, ჩემთვის არის, აი, მონოტონურად პირდაპირ. პირველად რო შენ ცდი რო გარეპო და რაც ჩაწერო რა, აი ეგეთ რაღაც მე მომწვია, მეთქი რაღაც დავწერ გავრეპავ და მერე რა ერთი 100 დღის მერე მოვუსმენ, მეთქი ეს რა ყლეობა ანუ ასე და ანუ ეგეთი ვაიბი წამოიღო ჩემთვის. ბიჭო, არა და რა საინტერესო რაღაცები ქონდა დაწერილი. ბიჭო, კი. სერიოზულად. ანუ დელივერია რა აქ ჩემთვის ძალიან დიდი ისა. ანუ ბოლო სექცია მე ძალიან ანუ უყურე, მომეწონა. მარლოს ტექსტ რომ იცე თაიროს, მე მგონი რაღაც კაი პროდუქტი გამოვა ამ ბეთლიდან რა, ანუ ბიჭო, აი არ ვიცი რა. ანუ რაღაცები მართლა საინტერესო ქონდა, მაგრამ იმდენად ცუდ დელივერი აქვს. ხო. რომ ანუ თან ვერ აღიქვამ სერიოზულად რა. ხო, ეგაა ბიჭო პრობლემა. მაგარი ცუდ მოსასმენია. ახლა იცი რა არის, ზოგადად რა ყველა მსმენელს ხო აქვს ეს მიკერძოება. ეს რო წაიკითხოს სიტყვაზე ბანიმან, ივაჯიმან რაღაცამ შეიძლება ისქრეს, გადახიოს, გადაგლიჯოს და რა უნდა წაიღოს რა, მაგრამ ძალიან ცუდი დელივერი აქვს. ზუსტად. რა გვსდამს? და თაიროს პროსტა ტექსტი აქვს ხანდახან ისეთი რა. შენ ხარ ბანძი, მე ვარ განძი. ო და მერე ბოხი შენ ხარ განძი. რაღაც, ხო, მაგრამ კაი. შემდეგი უკეთესია იქნება. რა ვიცი, შევხედოთ. მოусმინოთ. მოусმინოთ. არა მარტო შევხედოთ. ტოტო ჩემი გოუთი. მალე მოვიდეს. ჩართო რა. ხელმარცხნივ! არ გეგონოს რო აქ დგომა და შენი ყურება მისწორდება. შენი ამას მახსენი სახლი, თავი დახარე და შეეგუე იმ ფაქტს, რომ სანამ არ განადგურდები, იქამდე ვერც ვერაფერს ვერ მოიგებ. დიდება ღმერთო შენ სახელს რომ მაჩუქე მოთმინების უნარი. ამინ. შელოცვები. დაწერა ტანდერძისად, როცა მიხვდა გავეყიდე თავის კარიერის გზაზე, როგორ არ გამედისა. უ ბიჭი რა გაიყო თავიდან კი. მოდი კარგად ჩაიჭიდე, გინდა რომ იბაძო სხვას, თან გინდა არ გავდე სხვისას წააგებ და რატო გამოვიკვებე ჰეიტით, გადაგადეთ მიზანი. მე მჭირდება სისხლი ამ რეპერებს კიდე სხვისამი, ვისაც უნდა ომი შედეგია ოთხი ბიცარი. ჩემი ხედვა რადგანივით პოზი ყველგან ვიცანი. არ გაქვს რა კი ქეში მომპარო, ნეკა თითით ვერ მომიგებ, იცოდე შენ ჩოგანო, დროს კი ჩემი ხედვა, როგორც რადგენია, ბოზი ყველგან ვიცანი. ეს მოვეწოდა. კაი, ძალიან ჩვეულებრივი ლაინია ბიჭო, მე ხედავები? ხო და აღვნიშნო. ძალიან basic ლაინი. მე და მე ვასა ბიტი თავით პროსტა ხმადაბლა არ მგონი. აი ქიქებით რო შემოვიდა ბიტი ძალიან გამისწორდა პროსტა. ბიტია, მართლა ძალიან უფრო მაღლა მინდა ბიტი რაღაც არ მისცეს სია. გადავახო ხუთი წამით რომ დავბრუნდეთ უკვე მივხვდეთ. ვაგრძელებთ. ვისაც უნდა ომი შედეგია ოთხი ბიცარი. ჩემი ხედვა რადგანივით ბოზი ყველგან ვიცანი. არ გაქვს რა კი ქეში მომპარო, ნეკა თითით ვერ მომიგებ, იცოდე შენ ჩოგანო. დროს კი უნდა იქრუზები რო არ გადაგიყვანონ, ძმაკაცურად რჩევას მოგცემ, უნდა გამაიყვანო. რა სატანა ან რა გვამი გაგა ქანდაც ვისი. PVP კი არა ტაძარი და პარაკლისი. სახელზე ნერდი მოხვედი შეივსო დანაკლისი. დანაპირებს თუ ვერ გახსნის მაშინ დანაპირში. მეთქი ვინ არის ეს ვინ არია შენი სახე გახსოვს? ფეისობს ეს მიგაყენე უკვე იქ მოგიგე. პირი დაგირფილე პირში მოგცემ მაგარ რასოს. რაზეც იოცნებ ეს ამ რაუნდში ჩამოგინგრევ. ცოტა ინტროვერტი ხარ და ვერ აიტან ხმაურს. რამში ბოლტონი ვარ მონსტრი და გაჩუქე ქაოსი. ჯონ ვიკი ვარ გინდა წამართვა ბეტლია ბოიმას. მთელი ტყვიას არ გაშორებს თაირო აქ ბოის. ბევრმა წერა კომენტარი, მაგრამ რამდენსაც მივეცი ნომერი ვერასდროს ვერავინ ვერ დარეკა. ამიტომ ირჩინებს გავუხიაპ კი მერე წითელ ფერში დავბანე თუ ხვირილის ხმა ჩამესმა. რაღაც არ მგონია ვინმეს მოეწონა უფრო იმას ფიქრობ რომ პროექტში ძმაკაცობით მოენძრა. მე სულ მეტი დაიგ თქვენი სტანდარტები მევასება როცა ჩემ ხარ ზიან ბიჭებს შანსი წაერთვათ. არ ხარ ჩაიშვა ამ რო და გადო პატარას უნდა იხმაროს თითმა. აუ რა იმდენი რო დავთმო ცვა. გენგ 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 ბიჭო. შენი არავის არ ჯერა რა გენგ ბიჭო. შენი პროსტა რიტმებია ჩემი ფექს ბიჭო. დაიჩექე მესამეში ისმის ბენგ ბიჭო. მგონი მარტო სახე არ გაქვს ვირთხის. გადამცემი დაიყენე გასაქცევი არ გაგატარშები ვერ ნავი ვდებ ვერს. გავიკარგე. ბევრი იყო ეს მომიგდეს გაქიჟებს მოსაწვევ მცდარი მოსახვევ შენთვის მომიწია გაგდება ამ ტოტოს პატენტის. შენში შიში გავაჩინე ხმები ჩამესვის მე მიწევს მოგვარება სეზონში გაფარული ხარ ვეზის. მორჩა თქვენი ერა დაიძახე დაიგროვა. წვრილად გეტყვი შენგან რეპერი არ გამოვა. გამოვა. ო, ნახე ჯღუბი, ჯღუბი. ცოტა ჯღუბი. უყურე მე ეკრანს ნახავ. ერა დაიძახე დაიგროვა. წვრილად გეტყვი შენგან რეპერი არ გამოვა. ხელი წაკრა და იმან ხელი აუქნია და ამან oh my god, სკანდალი ეთერში. ჯაზის ფავორიტი MC, თურმე ამან მოუგო ერთხელ სადღაც ბედში. თურმე ფანჩების წერა იცის თან უმწერლესის. ცოტა შეაქეს თავი გაიგივა ღმერთში ვინ? კარმელო თუ კარტელის ბოსი, მგონი ფანტაზიის წყარო ზედმეტი მოსვი. არც დავიდიხარ და არც რიტმების მონსტრი. ხო და დროა გაგხადო ეგ ბრძენის სამოსი. ოცნები როგორც ვარდი ჰაიფში, არ გაქვს მომავალი დაივიწყე ტაიფში. გინდოდა მოგება, გინდოდა რომ გამეშვი ეხა დეპრესია და გაიპარები კაიფში. წინას არ გეტყვი რა მოხდება ერთ ღამეში. დავამთავრე ფეიქ რეპერების არეში. გამოგაცხადებენ ალბათ ახალ ამბებში დაიხიე უკან ბოზო შენი ნებით გამიშვი. შენი ნებით გამიშვი. მე ის ამბავს რა ფანტაზიის წყაროს მეტი დაღიავთ რაღაცა ეგ თამას, მაგრამ ის ლუნი თუნზის შესახელები რა იყო ეგ? ვაპა მარიოს ბიჭო, ეგ არის ზუსტად რასაც ვიძახი რა, მომენტები memorable, უბრალოდ რომ გადაცვალო. ხო, მაგრამ კარგად ხო უნდა ჩასვა. ხო, დელივერის მაგარ ვერ გავიგე რა ხდებოდა, მეგონა უცებ მორჩა და ბიჭო, ვეპა! სუპერ მარიო! აი ეს არის რა, ანუ ლირიკაზე აქცენტიც მაგივრ რა, არა, რაღაცები ქონდა კარგი. ზედმეტი ფანტაზიის წყარო მოსვი. მშვენიერი ბიჭო, ეგ კაი ლაინი იყო, კიდე რამოდენიმე იყო კაი ლაინი, მაგრამ აი ეს. ანუ ისევ რა ჰაიპის თემაში რო აკეთებენ ამას, რო აი ხან ქვემოთ, ხან ზემოთ ხმის აწევა, ხან რაღაცა ან საკაიფოდ უნდა გააკეთო, ან არ უნდა გააკეთო. ხო, კარგად უნდა გააკეთო რა და მაგაზე ვერ ინადირებ, ძალით ვერ გასპამავ, გაიგე? თუ არ ვარ ვერ იზამ, ხო? დაძალებული კაი მომენტი აღარ არის. აი წინა ბეთლის განხილვაში რაც ვთქვით, აი ზუსტად ეგ გასპამეს აქ. არა, იმას არა, იმას კარგად ქონდა, მაგრამ სტილისტიკური ცვლილება რაღაც ბიჭო, ხო, ანუ იქ იყო კარგად გაკეთებული, ეგ არის განსხვავება. არა, ვიპა, არ აი, მოდი, გავაგრძელოთ. შეიძლება ჩვენ არ გვესმის. არა, ხო, მართლა ეგ არა გამორიცხული. მე ყველა ვიდეოში იმას ვიძახი, რომ შეიძლება სულ სხვანაირად ვაფასებ და არ არის ეგრეა, რაღაც არასწორი ვარ, არ მაინტერესებს, ჩვენაც ვიძახით და ვსო. სხვა შორის ერთი ლაინი ჩავიწერე, ძალიან მომეწონა. ასეთი იყო მიახლოებით. ხამს მელექსე ნაჭირვებსა მისაცოდად არა მქონდეს, ერთი უჩნდეს სამჯნურ ერთსა ვისმე აშიკობდეს. ხო, მართლა კარგად წერს ხო. კარგი იყო, გავაგრძელოთ. ნაცვლად მოუბარე. ნაცვლად მოუბარე. მეორე რაუნდი! ბიჭო, აუ, ხო, რუსია სახეს შეგადე, აი ბიჭო, ხო, ანუ ეგ უნდა მეთქვა ეხლა. ისე უნდა დაამღავო რომ არ მაგა მეთლი, აი გასვენებაში გონია დგას შეხედე, ეს არ ვიცი ეს სათვალე ადამიანი ვინაა, მაგრამ ვა, სლოუა ბიჭო. ეს ნიკი სლოუა? ხო. არ სათვალე ადამიანი ვინაა? ბიჭო, არ აქედან ვერ ვიცანი, მე მაბადიეთ. ვიდეოში რომ დაგემღევებინა, მე მგონი პინო არის ჟიური თან და რუსია და რო უღურებდნენ, ეს უყურებდნენ ერთმანეთს. ხო არ გავთიშოთ. ბიჭო, რუსიას თუ დააკვირდები, აქ თუ გაზმო ერთი წვეთი ოფლი ჩამოედინება. ანუ კოა რო არ კოა ბაუსა ბიტი რო დაგვევას, ხო იცი თავი მაგარი ქიქებით რო შემოვიდა. აი მან და მერე ბიჭო, კოა, ანუ კოა მხოლოდ უნდა გაართოს ხალხი. ხო. NPC-სავით ავტომატურად ბაუნსობს მაინც. ხო, ანუ მანქანაზე როა, ხო იცი რაღაცა თამაშობს. სიმის ქარაქტერები რო არიან და პროსტა. და ბიჭო, რა ქნას ხალხი უნდა გაართოს ხალხი და თავზე ვიძაბა არ არის. ბიჭო, ხო, მან რა რა უნდა ქნა, აყვანი იყოს ორი ტიპი, ბეთლი დგება და რაც არ უნდა ბაძი იყოს, ვერაფერს ვერ იზამ. კი. ამიტომ ანაცუა, ბანაცუა. აქ ვიღაცამ გავაგრძელოთ. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! იჭინთება კაცი აჰაიპებს რაც შეუძლია აკეთებს. თან რამდენი მთელი დღე ოთხი ბეთლი მაგ რომელი ბეთლი იყო ეხლა ეს ეგ საინტერესო. არ ვიცი. წარმოიდგინე ეს თუ მე მგონი თუ როგორც დებერინსე იყო და ეს თუ სქაის და კონტრას მერე იყო. ხო. მერე ვაფშე მართლა გასვენების ძაღი მაგიტო ბალიში მიაწოდებ თვალს. რო ამღავებ რომ კონტრა გავარდა და აქედან რომელიღაც უნდა გადავიდეს რა. ბიჭო, არა, ეგ კონტრას გავარდნა არის დანაშაული სამყაროს წინააღმდეგ. ჩვენ მაგიტო არ ვთქვით, ანუ რანდომლი კი არ უნდა გააკეთონ. უნდა დასვან რა, მე ხო, თვითონ ჩუმად დასვან რა, ანუ ვინც შედარებით სუსტი მონაწილეა და ის ორი სუსტი ერთმანეთთან არ მოახვედრონ და ორი ძლიერი ერთმანეთთან არ მოახვედრონ, რომ ცოტა კაი საყურებელი იყოს. ხო, მაგრამ მაშინ თუ ძლიერი სუსტთან დასვი, ნამეტანი ცალკე რო გამოგივიდეს და და მაშინ პრინციპში მართლა თავიდან ვიღაც. მაგრამ ანუ იმას ჯობია რომ ორი ძლიერი თავიდან იყოს და სუსტი მერე იქ შეხვდეს, მაგრამ სუსტი ხო შეიძლება მერე გაძლიერდეს, მაგრამ შეიძლება ვერ გაძლიერდეს, ამიტომ მოდი ჩავთვალოთ ნახოთ რა მოხდება. რეკლამა გავაკეთე. თაირო სეზას მოიგებ? კი. თაირო ბითეს მოიგებ? აი, შანახი მე ეს პროსტა იმ რეფერენცია პატარა პოდკასტებით რაღაცებს ხოდებდნენ ბეთლამდე და იქ მთელი ბეთლი ამოჭრილიცაა. თაირო ანუ ყველაფერზე კო რაღაც კითხავდა და კი ეუბნებოდა წარამარა და მაგაზეა შოტკა რა. კარგი რეფერენცია მომეწონა. უკვე მომეწონა. უბრალოდ შესრულება უნდა. თაირო სეზას მოიგებ? კი. თაირო ბითეს მოიგებ? კი. თაირო სახელს მოიხვეჭ? კი. თაირო ცოტა შიქ ხო არ გავს? კი. ბიჭო, აი ამ სეტაპის უკვე ძალიან გამოყენება შეიძლებოდა ეხლა. ამ ხელა სეტაპი იმისთვის რომ შიქ ხო არ გაქვს? კი. დაუსვა იმენა. მე ვარ ბანძი, კი აღარ განძი, კი არა პირიქით. კი. თაირო ცოტა შიქ ხო არ გავს? კი. გიყურე ვინც ეგ ეტყობა ბი. არ მიქარ რომ მე არ ვიცი დიშ. ყველას ვაწინ და გაყენე ფის. ბოდიში და აღარ ბიზამ please. აი ეხა, ჩემი აზრით, სეტაპში რაც გააკეთა, ის უნდა გამოეყენებინა და გადაებიჯებინა და მერე აღარ ექნა ეს გამეორებები. არა, ბიჭო, უყურე მე არ მომეწონა ეს. მე ის იდეა ჩამიჩნდა რომ ეხა ზუსტად ეს რაც გააკეთა ვიღაც სხვას რო ექნა, სხვა ვოკალისტს და სხვა ვერ ვერ ვაბიჯებ მაგას ხო, მაგრამ რა. ნახეთ არა, ახლა ამაში რა იყო კარგი ჩემი აზრით. რო თქვა, შიქ ხო არ გაქვს და კი, ანუ ამით თქვა რომ შენ ყველაფერს დაეთანხმებიო. ავტორმა ეს იგულისხმა. და კარგი იყო მაინც. გამოსარე ბედი შევხვდი ტიპს რომელსაც ვერ მოუგეს ბენდი მათემატიკოსო და მithვალე ეს პანჯები ლუწია თუ კენტი ბაძი მოხებ დასახელზე ხარ მშვიდობით ფრენდი ეს ბიჭი ბრუტალურია შეიკარით ხვედი მე ვარ PS5 და დამიყენეს დენდი შენ ხარ ისეთ ბასი როგორც დაბრაკული დენტი გაჩერდი გაშტერდი როცა რაუნდს მოусმინე გახლევდი ხარ დაბალი დონე როგორც მასტერი ჩემი დონე კი არ არის არც ერთი სეზონი და მივდივარ და ჰაიპის და მანით ყველაფერი ვნახეთ უკვე დამიყენეთ ბანი შენი ყველა რაუნდია ყლეოპატრას რანი ორი ბეთლი ჩაატარე და ყავს ერთი. 3-4 სეზონი და კომუნისტად შეეკრავ. რაც არ უნდა გააკეთო, რაც არ უნდა შეექმნა. რა რაუნდის არ დაწერო, იცოდე რომ ყე ხარ. იჭერდები რა. всё, დახურეთ პროექტი ვაფშე. პროექტი დახურეთ. არა, ამაზე უკეთეს punchline-ს ვერ გააზრობს ვერავინ. შექმნა ეს მასტური განადები, ანუ სეტაპი და ბოლოს ყლე ხარ პროსტა. ბიჭო, აი ეხა უყურე. კრეატიულობა ნოლი. 1200 წლის წინ. იგია საქმე საზეო მომცენი აღმაფრენათა, ვინცა ეცდება თმობაცა ჰქონდა მრავალთა წყენათა. მაგრამ მაგარი ყლე ხარ ვაწერე ბოლოში. მაგრამ მაგარი ყლე ხარ. არ 51. ბიჭო, აი არ ვიცი, აი ამ ხელა სეტაპს უკეთებ, ხო? მაგრა გაუკეთე, რომ ორი ბეთლი ჩაატარე, ერთი ფანი ყავსო, კარგია. სამი-ოთხი სეზონი ჩაატარეო და მერე კომუნისტი ეკრავ, კაია. მართლა კაი სეტაპია, ბიჭო. ანუ სერიოზულად კაი სეტაპია. ყლე ხარ, ბიჭო. და ბოლოს აიღო აი ეს აი იმ ხელა მძღნერის ბორტი აიღო დააგდო თავზე. არა, ტორტი იყო ჯერ და მერე წყნერის ბოჭკოდ გადაიქცა, იმიტომ რომ ბიჭო, ანუ კაი სეტაპებს უკეთებს, ლაინის ცოტა საინტერესოს იძახის და აი რაღაც ანეკდოტს უყვები ძალიან დიდი ხანი და ბოლოს ბანძი პანჩლაინი რო აქვს, რომ აი რიკი გოლდენის და всё, ანუ ყველა რო ველოდი ამდენი ხანი. ბიჭო, არ ვიცი, არა და მართლა საინტერესო ის ქონდა. მაგრამ ხო ანეკდოტები სხვა ეგეთი, აი მთელი პანჩლაინი რო პოსტა შეიძლება ვუწყალო, აი ეგ რო არის ეს პანჩლაინი იყო. კაი კაი ანეკდოტს რო უყვები, კაი ხანი და აი შენ კაი ვუწყალო პროსტა უნდა იცი რო სუფრაზე ესე რომ აღარ გააზრო. ბიჭო, ხო, მაგრამ ნახე შედარება. არ აბიძებ რომ მოგიყევს ეგ ანეკდოტი. გაიცინებ გასკდები რა. ბიჭო, ხო, იმიტომ რომ ის ყვება რაღაც გადაცემაში რაღაც 80 წლის ხალხს რომ აა რაღაცა. ბიჭო, მაგრამ ეს დელივერიც მაგარი აქ ხო და აღნიშნე. მაგრამ ბიჭო, აი ამ შემთხვევაში რა, მართლა საინტერესო ლაინები ქონდა, ერთი ორი საინტერესო სეტაპი. მე მომეწონა ხო, ორი ბეთლი ერთი ფანი ყავს, სამი ერთი სეზონი ვიღაცას დააგროვებო და საბოლოო ყლე ხარ. მაგრამ ხო. ანუ აი რა ვიცი. კულმინაცია რო იყო. ხო, კულმინაცია ეგ იყო, ანუ რა ვიცი, დამიყენეთ ბანი, ნუ კაი, გასაგებია. ხო, აი ეგ უნდა რომ ვთქვათ, ანუ ნახა, იასნო, რა თქმა უნდა იბაზროს. ხო, კარგად უნდა იბაზროს. ჰაიპით რა. ანუ უნდა ილაპარაკოს ეგეთ რაღაცები, მაგრამ აი რო არ გამოზიდ, რო უყურებ, რო ვერ კაი დილევერი და რო იძახის, რომ ბანი მომიყვანეთ და ყველას და ანუ რაღაცა. აი ხა კონტრას კაი ეს რო ეთქვა, ეგ წინა ბედში, ხო? ეს ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ამათ არ დავცინივართ. ჩვენ არ დავცინივართ მათ. მიუხედავად იმისა, რომ ესე ჟღერს ძალიან. ჩვენ უბრალოდ კონსტრუქციულად, ობიექტურად განვიხილავთ და გამოვთქვამთ სუბიექტურ აზრს უკვე ცოტა მიკერძოებულს, მაგრამ ეს მაინც ჩვენი აზრია. ხათხაზე ნაკლები მგელმა შეჭამაო. შენი ხო, ჩართე. ბიჭო, ხო ანუ რაც თუ ეგ არის რა. კი. მართლა დასანანია რა. დიახ. ბოლო ფული იხარჯება მონახულების დაქირავებაში რამდენი. აი, კაი, მეც ვერ გაქაჩაო კაქტუს გრაინდი, იმათ რაღაც პროექტი აქვთ კაქტუსის გუნდს, რომ გამოგვიგზავნოთ თქვენი ვერსებიო და რაღაც ეგეთი და აქ ვერ გაქაჩაო, მაგრამ იმ პროექტში გაქაჩაო, მაგრამ ბოლო სიტყვით მაინც რო შეყლეო და გამოჭასულა ის. რაც არ უნდა შეექმნა რა რაუნდის არ დაწერო იცოდე რომ ყე ხარ იჭერდები რა MC ვერ გამიქაჩავ ლაინში სეზონიდან ნახვი ბედი სადე კაქტუს გრაინდში ტოტოსთან მოგები ვხედავ თავზე როგორ აიშვი. ცოტა ხანი დაიჯვი ქვემოთ დაეშვი ნუ ხა ჰაერში გაეშვი ფიქრებს ვაიბში ჩააჯვი არ ხარ საიმში დაიკიდე მოგებულ ქეშ გაყუმარე პანიკში არ ვიცი ფულს მეით მაგრამ სეზონს ვიგებ სამი სვლით ჩემთან დადგომის მართლა აიღე რისკი მაგრამ არ იცოდი. ერთ წუთი მაინტერესებს რა თქვა რა. გაეშვი ფიქრებს ვაიბში ჩააჯვი არ ხარ საიმში დაიკიდე მოგებულ ქეშ გაყუმარე პანიკში არ ვიცი ფულს მეით მაგრამ სეზონს ვიგებ სამი სვლით. არ ვიცი არა იქ მანდ რაღაც კაი ლაინი ქონდა, როცა დამავიწყდა. მაგრამ სამი სვლით ჩემთან დადგომის მართლა მაგრამ გიგებ სამი სვლით რაღაც არ ვიცი, მაგრამ გიგებ სამი სვლითო. ასე სამი სვლით. სამი ხო რითმება. ანუ იქ ხო სხვა შორის რო გამithქვა. და ანუ flow იდეაში უბრალოდ ხო საინტერესოა კი. სხვამ რო შეასრულოს ამ იმით აი და კაი სქემა რო ქონდეს და კაი flow, სხვა ხმა რო ჩაურთო. კი. შეიძლება დაგევასოს. ბიჭო, ცოტა მე მგონი დატრენინგება ჭირდება ადამიანს რა. მე ანუ იმენა დელივერიში და ლაპარაკში და კარგად იმაში ჭირდება პრაქტიკა და ტრენინგი. ბევრი. არის შესწორებადი ეგ. ბიჭო, არ ვიცი. მგონია რომ რაღაცნაირი ისეთი თანდაყოლილი ისეთი დელივერი აქვს როგორც ადამიანს რომ არ ვიცი როგორ გამოსწორდა, იმიტომ რომ ეხა ტექსტი რო აიღო ცალკე შეიძლება ცუდი არ იყოს. ეს flow ლაპარაკ მაგრამ ზოგი რაღაც იგივე ანუ შექმნა და ყლე ხარ ეს რო გაურითმე და არავინ საძმაკაცოდან არ გითხრა რომ შეცვალეო ან რაღაცა. ანუ უყურე რეჰერსალი რო გვაქვს და რო რეპავ რა შენთვის რა უნდა ვიბაზრო და რა ყურში არ მოხვდება? შექმნა. ყლე ხარ, ვა ბიჭო არა. წაშლია, მარტივია. ბიჭო ეგ არის. თან უყურე ერთი თვე აქვს მოსაზრდელად. ის ხო არ არის რომ სამ დღეში უნდა დაწერა ხო? ან ანუ ისე ხო ბეთლი მაგ და მაგრა უნდა გავუშვით რაღაცები. მანდ მოსულა. აი ფრისტაილ რო იყოს ეს ვაფშე. გაუტარებ. ხო, ფრისტაილში გაუტარებ ეგეთ რაღაცას რომ შექმნა ყლე ხარ არა უშავს, იმიტომ რომ უცებ ვიფიქრებ რაღაცას და როცა ერთი თვე წერ ტექსტს და რაღაცა ჩალიჩობ რომ მაგარი გამოსვლა ქონდეს ამ ხელა პროექტში. შექნაკლი ხარ, ეს რა არის? ხო, თან ანუ გასაიდუმლოებული კი არა, ხო არ დააბრალებ რომ მარტო ამან ვერ შეამჩნია, ანუ აშკარად სადაც მაგათო მიცის ტექსტი, ვიღაცებს ასმენინებენ, ვიღაცებს შეიძლება ერთადაც წერენ. ნახე ჩემი ტექსტი თუ მომწონს ხო არ ბიჭო, მერე რა, ხო ლაპარაკობენ და ეტყვი, აი რა ძმა ეს ყლეობა, ეს შეცვალე იმინა ყლე ხარ პრობლემა იცი რა არის სხვა შორის? აქ რაღაცა ზოგადად TikTok-ზე მინახავს ის რო აქვთ ხოლმე რა, შერჩევის ეტაპი. შერჩევით TikTok-ზე ვიდეოები გამოუშვითო და ნახავ კაია თუ არა. ზოგი აი მინასირობაა რო უსმენ, მაგრამ აი პროსტა იმიტომ რომ არ გაუტეხო, წერია რომ აუ ძმა სეზონი შენია, ცეცხლი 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 მამოჯი, ვა აუ მაგარი ხარ, აუ აუ ყველაფერი დაინძრა, ანუ ბიჭო, აბა საძმა კაცო. ამიტომ რო არ გაუტეხო რომ ანუ საძმა კაცს გააჩნია რა, რეალს გააჩნია, ანუ რამდენად ძმა კაცია მაგალითად ძალიან ახლო ტიპს შეიძლება არ გაუტეხოს და გითხრას ეგრევე, მაგრამ სადღაც მიდ-რეინჯი ტიპი რომელიც თან მეგობარია თან არ არის, ხო, ვერ გეტყვის რომ ბანძიაო და გეტყვის რომ ვა რა მაგარია და შენც გგონია რომ ვა რა მაგარია და overhype ძალიან ცუდია ჩემი აზრით. ხო, ანუ false, ანუ არასწორი წარმოდგენა გვაქვს რაღაცაზე ტეხავს, იმიტომ რომ შენთვის სხვანაირად არის ყველაფერი მომენტში. ბიჭო, აი შენ გახსოვს მე შენ რო ივაჯის და ბანის ბეთს ვუყურებდით. ხო. მაშინ ივაზე ვთქვი მას რაღაცა რომ მეთქი ამაზე არ უთხრა ვინმემ რომ არ ვარ გათქო. რაღაც ნაწილები რა მათ წააგებინა სიტყვაზე. მესამე რაუნდში რომ ბევრჯერ გაიმეორა რაღაც ჰუკები, ხო აზრი ხარ სამჯერ რო ჩვასდა სიმღერასავით. მეთქი ვიღაცამ არ უთხრა. მაგრამ ეგეც გემოვნების ამბავია ეგ რა. გემოვნების ამბავიც არა, ანუ შენ რო აჰაიპებ შენ ძმაკაცს, ანუ შენ დათვურ სამსახურს უწევ მაგას რეალურად. იმიტომ რომ შენ ეგ ხო მაინც ცუდი მიდის, შენ კი იმ მომენტში უხარია, მაგრამ საბოლოო ჯამში გავა ბეთლზე აგერ და აი ეგეთ წარმოდგენა მქონდა მოსკას ბეთლს უყურე რა და მე რაღაც ვიდეოში თქვა რომ კითხულობო რომ გრინჯობა არ გამებაროსო, მაგრამ ლაინი ქონდა, ანუ რამოდენიმე ლაინი ქონდა მოსკას აი ცოტა ისეთი აი წვიმა გიხარია გოგოს ეგრე მაინც დაასველებ, ანუ ამას 500 ჯერ ხო იძახის ამ გახვალ ბეთლზე. ხო. არ გეფიქრება რომ წვიმა გიხარია გოგოს ეგრე მაინც დაასველებ, აი ეს რო ვთქვა დებილობაო, რატო ვერ დაიფიქრე. ბიჭო, რაღაც მომენტში შეიძლება უკვე ანუ იმდენად შორს ახარ წასული რომ აღარ გიღირს დამახსოვრებულიც გადაწერა. ხო, იმიტომ ერთი რო მოაგდო ერთი ლაინი, მერე აგირევს ყველაფერს აგირევს. ანუ თუნდაც რომ იგივე რიტმას გაუკეთო და მერე ბეთლზე სხვა თქვა, მერე შეიძლება მარტო მაგანაც დაგაბნიოს. ან ხანდახან შეიძლება ის ის ლაინი ამოშალე, მაგრამ შენ მიჩვეული იყავი იმ ლაინს, ხო, ზუსტად. ბეთლზე სხვა რაღაცა თქვი, ეგეც არ გამორიცხავ. კი, ზუსტად არის და ეგ ანუ ფლოუს აგირევს საბოლოო ჯამში. კაი, გაგვეწელა ვიდეო. რისკი, მაგრამ არის ცოდი მოგები შო დავდებ იცი მე ფინალი შენ კი ისევ სეზონ ოფი გისის არის იცი ის რა არ რაუნდის არ თისის ბოქსი შემოვდგი ფეხი ვენი ვიდი ვიცი ვერ ასოს ექნები ამ აი ვენი ვიდი ვიცი რამდენჯერ თქმულა ამ ბეთლებში აი რო დავითვალო და აი ლარი რომ მოვწე პროსტა ყველა ჯერზე აი რავი რა და მაგარი ფრაზაა. რა თქმა უნდა. მაგრამ გადაცვეთილია, იმიტომ რომ ყველა და ყველაფერი იყენებს. კი ბაზრო. ბოქსი შემოვდგი ფეხი ვენი ვიდი ვიცი ვერ ასოს ექნები ამ კულტურის ფარგლის ნაწილი შენთან მოგება იყო მოხვედრაზე მარტივი ვაფშე როგორ მოხვედი აქამდე შენ თუ აღვიხსნი გაღვიმხილე შენც ხო არ ხარ ვინმეს მამიდაშვილი შენზე მირხეს გელოდება აგვიხსნი მამიდაშვილი. მე მაგას აღარ უყურდები. მაიკა ტრაქტორი. მაცივარი პეპელა. აგვიხსნი მამიდაშვილი. მეც რაღაც შეგიმშალა. ანუ ეწა მოვუსმენთ თანდათან. ბოქსი შემოვდგი ფეხი ვენი ვიდი ვიცი ვერ ასოს ექნები ამ კულტურის ფარგლის ნაწილი შენთან მოგება იყო მოხვედრაზე მარტივი ვაფშე როგორ მოხვედი აქამდე შენ თუ აღვიხსნი გაღვიმხილე შენც ხო არ ხარ ვინმეს მამიდაშვილი შენზე მირხეს რა გინდა ბიჭო, მარტივი ნაწილი, ანუ ერთი, ანუ უკვე ნაწილი, მარტივი, მამიდაშვილი, მაინც ცუდ მოსასმენი იყო, არ მომეწონა. შეიძლება სწორი სტრუქტურა იყო, მაგრამ დელივერი ისე გააკეთა, რომ აი ესე ხო აზრ ხარ. ანუ ნაწილი, მარტივი, მამიდაშვილი, რაღაც, ანუ არ იყო ეხა ეგ. მაინც ანუ ყველაზე ნაკლებად არის ეგ პრობლემა ჩემი აზრით. ანუ მე მგონი კაი რიტმები არა აქვს. აი კონტროლს რო ქონდა ბიჭო. რიტმები. რო წერდა და აი ეს რომ მოლაბუნობდა. როგორ არ ჭკვიანური ნაწერები რო შევხედოთ ახლა ძალიან კაი რიტმები რიტმები თუ ვინმეს აქვს, აქ ტოტოს. ტოტოს აქვს ყველაზე ტოტოს უყურებ და ხუთმარცვლიანი რიტმებითაა სავსე რა, დაკა დაკა ტოტო ბედს კი არ წერს, ტოტო შაირობს. არა. ტოტო თხზავს. თხზავს. დავაი გავუშვათ. მაგრამ რო ჩავაჭირე გამოითიშარ ბოლას გინჩუმა ხერი დამიყენეთ ელოდება კომა. კომამ გამაფრთხილა შავი ყუთიაო გავხსენი შიგნით არაფერი ჩაუდიაო რუსიასაც გამოსილებში ჩაუსვიაო თქვენი გამოცდილი MC ჩემ ჯიბეშიაო და შენ რა შეგიძლია მეოთხედ ფინალში ჩაჯმა არის შენი მისია. ჰაუ, ჰაუ, შიუ, ცაუ, ქლაუ, სუ, კაი ვჭრით, მაგრამ შუაში აბა ლაინი რა იყო? ძალიან უადგილო იყო. მე ესე იგი რა, ება ესე იგი რა. შავი ყუთი, აუ, რა არ შაუდი, აუ, ის ანეკდოტია. არაფერი ჩაუდიაო რუსიასაც გამოსილებში ჩაუსვიაო თქვენი გამოცდილი MC ბავშვებს რაღაცა ელაპარაკება, ხო იცი? ხო. შენ რა შეგიძლია მეოთხედ ფინალში ჩაჯმა არის შენი მისია ვერასდროს გახდები ამ კულტურის მესი მესია მესია მონებას ვიღებ და შენ ბევრი შესია ეგონა მარტივი ტური და ბოსი შემოესია ნახო პროექტიდან აუღე შენ ეგოს პენსია კო ახლა ნანობს რო არ ვნახე. წინა სეზონში შენი ბრალია რო გამოჭრები დღემდე ტრენდშია. მაგიკის გადაულიდი აღარ გვექნებოდა ბანი ვა. ვიცი რო ძალიან გასწრი მოგიტანე სატი ვა. მე ბომბით მოვედი და გმირობანა არ გინდა. ვარ ქეიდი და იზი მანი მიმაქვს მარტივად. ფრისტაილით მიპასუხე რატო არ გყავს ფანები. ერთი რაუნდის არ გაქვს რო ქონდე ფლომა ნახვები. შენ მიგონებ ისტორიას მე და კიდე ფაქტები და როგორ გაცვი მაგას სახლში რომ მოусმენ ჩასწრები. სოლო ვერ მომიგებს და მიყენე თქვენი ბანდები სოლოზე დავწერ და უწერეთ ამას ყველამ პანჩები და აქედანვე გაიხსნა ფავორიტის კარტები. მე ვარ ჯონ ჯონსი და მახიედეთ ფავთორ ბანდები. გამახიეთ ეგ რაო? ვერ გავიგე. ხმა მანდ იწება ხმაწვდად. მე ვარ ჯონ ჯონსი და მახიედეთ pound for pound-ები. Pound for pound-ები დამახიეთ ეგ pound for pound-ები. არა. კი. კი. აა, ო ძალიან შეკვეცა. ორ მარცვალში გაერთიანე. ჯონ ჯონს. ბიჭო, ანუ ისევ აქვს რაღაცა მარგალიტები აქვს. არა, რაღაც მომენტები, ანუ კაი სქემაში აქ პროსტა უბრალოდ. ხო. ის შუბლში გირტყავს რომ არა კაი დელივერი და ვერ ანუ არ გიშვებს რა, მინდა რომ ჩავთო და ტყმარში არ გამომაგდებს უკან. მინდა რომ ჩავთო და აქ ვარ. ზუსტად. თორე რაღაც ესე ანუ რაღაც კაი სეტაპი აქვს, რომელიც სხვა რო გარეკოს კაი იქნება, მაგრამ ეს ბიჭო, ხო ანუ აი შემსრულებლის პრობლემაა რა. ხო იცი რა ბრძოლას რას ამბობ? AI-ს ჩაუწეროს ეს ტექსტი ზუსტად და სპიკერზე გაეშვა უბრალოდ და რაღაც ეკეთებიდა. და თვითონ პროსტა PvP-სლემი გაეკეთებინა, ხო? კაი, გავუშვი, მოდი, თორე ძალიან გაგვეწელა. ერთხელაც disclaimer, რომ არაფერს არ ვერჩით. არ დავცინით, გამბედაობა უნდა ამ ყველაფერს და კი. და ანუ მე ვამბობ ისევ კარგს. და კარგს არა, სიმართლეც არა, რომ კაი მაგალითები აქვს. სტანდარტი რო აიწე ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტივია ეხა იქ რო გახვიდე და ხო, ორი წლის წინ შეიძლება ყველას მოწონებოდა. პირველ რაუნდად. ხუთი წლის წინ. I don't know. 10 წლის წინ. 90-იანებში. რას 90-იანებში მაგრამ გაუკვირდებოდა ჩართე. შაირია კარგი. მე გავოფლიანდი ისეთი ისა მაქვს რეაქციები. ფანჯარა დახურული და მაგიტო უფრო. ტოტო ჩემი გოათი რამე გამირეპე უცბად. ტოტო რამე გამირეპე უცბად. კაი. Meat Riding is crazy. გიორგი რუსიას ცხოვრების ხალისი აქვს დაკარგული. პროსტა შეხედე თავი როგორ გააქნია კიდე ერთი რაუნდი რო დაიწყო შეხედე. არა, დაღლილია პროსტა. არა, შეხედე, შეხედე. და უნდა მოусმინო. Not again. მაჯობებს ვინ მაჯობებს ვინ ვერა მაჯობებს ვინ მაჯობებს ვინ თვითონ მიგბინეთ კარგად რო გეყოთ და თითო თითოს დროს ვაძლევდი ვინ მიხვდებოდა თითო როცა თაიროზე ბაზრობდა თითო თითოს მაშინ ჩაგრავდათ რო უდგებოდა გიგებდი დროს არ ვანდომებ თან დღეს კარგად დაგაგონებ თან ყვები აქ ნაწარმოებს თან მოგებას იმედოვნებ ტყვიო გოხლო ზოლ გაფონე თავას შენ ვერ გამიგორებ მაგ მანქანას გავაჯერებ მაყუდ ჩემთვის დავიტოვებ ვიყუანდებ თოგი ჩემი შარმია მაგრამ აქედანაც გავალ ისე როგორც წინაზე მახატია აქამდე ვის მოუგე ჩემ უედაზე ხარ თავი და ხარე ჩემ წინაშე ვერაფერი ვერ ვნახე შენზე კაი ხო დაიწყო, მაგრამ ეგრევე ტექსტს მოусმინე თუ არა? ეხლა ანუ აქ გავალ როგორც წინაზე, ანუ პროსტა წინა ანუ ნახე усმინე. უბრალო ტექსტია მაგას. ძალიან უბრალო ტექსტია, ანუ უცებ მოусმინე, ვა რა კაი ფლოუ დაიწყო, მაგრამ ტექსტს მოусმინე თუ არა? გავალ როგორც წინაზე. წითელი ყვავილი და მერე ზუსტად გათიშო ტექსტი ვაფშე და უბრალოდ ხმას უსმინო. აი ხა ინგლისურად რო რაღაცა უსმენ ხოლმე, ხო იცი? ბავშვობაში რო ტექსტი არ იცოდი რო გისწორდებოდა. აი ხა ქართული რო არ ვიცოდი, ამის ტექსტი ისე შეიყვანა რომ აი ტექსტი რო არ უსმენ ეს გამისწორდებოდა. ბიჭო, უკვე რაღაც პოინტში მაგიტო მირჩევნია ბიტის გარეშე, მაგრამ ბიტით უკეთეს ბიჭო, სულ სხვადასხვა პროექტია ეგ, კი, ხო, ანუ მაგას გეუბნები. სულ სხვა იმაშია. ეგეც უნდა იყოს, ჩემი აზრით, სადღაცა უნდა ანუ არ უნდა ჩაენაცვლებინა. Relevance გაცილებით დიდი აქვს ამას რა. ამას კი, იმიტომ რომ casual-იც ხო, ხო, ანუ კი. გამართოთ. რას ხო მინდოდა დამავიწყდა. არა უშავს. დამაბნია. მანქანას გავაჯერებ მაყუდ ჩემთვის დავიტოვებ ვიყუანდებ თოგი ჩემი შარმია მაგრამ აქედანაც გავალ ისე როგორც წინაზე მახატია აქამდე ვის მოუგე ჩემ უედაზე ხარ თავი და ხარე ჩემ წინაშე ვერაფერი ვერ ვნახე შენზე ქაიპი გაშთა დაყრდნობით თეორიაზე შევეცი პანჩებს თუ ვეუბნები რამეს და ნიჩბა არ ყოფნის ითამამე მე სულ ვაპდეითებ თავს დღეს ვერ იქნება ბარი ბარს ამას უკვე გავუქრი ამბიციები და შემდეგი ვნახოთ გამიქნება თუ მამა ვიღაცას თუ რამე უნდა მოვიდეს კაი კაცი ნიაგე მანქანაზე ეს და ბიჭო, ეს კამის რეფერენსი იყო, კამის აქ ნათქვამი. ვიღაცას რაღაცა თუ უნდა ეგეთი ხმა აქვს კამის. ვიღაცას რაღაცა თუ უნდა მოვიდეს და მაგის ის ხო და კაი კაც. ანუ ბიჭო, ესეთი დებილობა სასაცილო რაღაც წინა მოსვენა, იმიტომ რომ გამეცინა. კარგია. კაი კაცი. ეს კაია. ბანი დგას, ჯები ბიჭო მოგაჭამ თავს, გურიკა გაცდა ზომებს ხალხთან, ხვდები გახსნა, დაიწყე ახსნა, ისეთი ყლეობა იბაზრე მიკვირს რომ არ გადაგწდა, გამომაგდასკვნა, რო უნდა დგას ღმებსა ძმა, მაგრამ ხო ვიცი რომ ვერ ხარ განგსტა, მძიმეა დარტყმა, ფეიქ რეპერების მინდა, აცმა ლოგოპედი მჭირდება լ, მაგრამ შენც არ გაწყენდა მგონი. რეფერენსი ვიცი ხო? გამისათხოვე ეგ მიკროფონი, ჩემი მინუსებით გიგებთ լ, თან ვარ პასიური აგრესორი, ამიტომ იცოდე ბიჭო რომ გიჟი ვარ, რასაც ვიტყვი იყოს გასაგონი, არ გადავიბარს, დავიმარავ არ მაგ მაგიჟებში ვიდა მად, მე კი გამაგონე რა კიდე გისმენ და მაინც ვერ ვიგებ ასობრას, გადაიხაზე, ვერ ვხედავ დონეს მაგ ვერსებში და როგორ მწამდეს მაგ სიტყვების, კუა მომიყვან ვიღაც ყლეს წინ და თან გვეტყვი ერთმანეთი გვიყვარდეს, მე მგონი შენ ხალხი რომ გააგო დეзинფორმაცია. ყლეს გავრითმა მგონი გვიყვარდეს? გვიყვარდეს, არ ვაფშე არ ჯდებოდა მაგრამ. მე კი გამაგონე რა კიდე გისმენ და მაინც ვერ ვიგებ ასობრას, გადაიხაზე, ვერ ვხედავ დონეს მაგ ვერსებში და როგორ მწამდეს მაგ სიტყვების, ამ წამდეს. მომიყვან ვიღაც ყლეს წინ და თან გვეტყვი ერთმანეთი გვიყვარდეს. კი, წამდეს გავრთმე, მაგრამ ძალიან დააგვიანე. ის იყო. დაიკარგა ხო შუაგზაში. რა გინდა? სიტყვა დამავიწყდა. ჯვალედინი რითმა რა გინდა? არა, არა ბიჭო. კრესტიკოვანია რიტმა. აუ დამავიწყდა სიტყვა ბიჭო. კაი ჩართე. ინტონაცია ქონდა ისეთი რომ ვაფშე ვერ დავამღობ რომ იმ სიტყვას ის იტყვება რა რიტმა. ახლა რა გეწია შენ ხო? პირველ რაუნდზე ხო არ გვეტყვი რამეს? არა სულ ბოლო რაღაცაზე ვიძახი, ვინ? თითქოს მე ჩამოგროლე თქვენი მატრიცა მივხვდი რომ ხარ თვით მარქვია. არ მგონი სულ სხვა ზარია. პროექტი მთავაზობს აქციას, წინაზე მოვუგე ტოტოს და მომიგდეს ტოტოს ცუდი პაროდია. ცუდი პაროდია. ჯერ ერთი. ამ ლაინზე მე ყურადღებას არ გავამახვილებდი. ტოტოს არ თქვს არაფერი ცუდი. ტოტოს წინაზე ტოტოს მოვუგე, რატო გვახსენებს ცუდ ისტორიას? ხო ბიჭო, გეკითხება მაგრამ. ტოტო ჩვენი გოათი, მუქთა ჩვენი გოათი. არა, მე მგონი სიტყვა გამორჩა თუ რა იყო? ბიჭო, აქციას გავურთო მგონი პაროდია და აი ეგ მინდა დავაზუსტო ახლა. კაი, რატო არ კიდია აწი? თუ? ეხა მაინც რაღაც აირია და მაგიტო თქვა ეგ ბოლოს ეგ. არ მგონი სულ სხვა ბაზარია. პროექტი მთავაზობს აქციას, წინაზე მოვუგე ტოტოს და მომიგდეს ტოტოს ცუდი პაროდია. პაროდია. კაცმა მითხრა, ვინც გიყვარს მუდამ ის გირთხავს, არ გინდა დაიმდე მეაცი მეორე შანსი, არა, ტანზე მაგ სისხლი და სახეზე ცრემლი, წიმაში გავშალე გოლგა. ეს არის სოპრანო, ეს არის დრამა და რა ვქნა მიწევს უნდა მოკლა. აქ უნდა მესროლა, მაგრამ არ დამთხეს, მე არ ვარ საფრთხეში, ეგ მე ვარ საფრთხე. აი ის მომენტი მივედი ზღვარზე, ვოლტერ ვაითივით გიკაკუნებ კარზე, მინდოდა მშვიდ ეს სეკვენცია კარგი იყო. ხო, უცებ უნდა გამეცინა მე არ ვარ საფრთხეში, მე ვარ საფრთხე რო თქვა, მაგრამ მე მივხვდი რომ რეფერენსი იყო. რეფერენსი იყო. I am the danger, ხო. ეს ძალიან კარგი სეკვენცია იყო, უნდა. კი, სეკვენცია კარგი იყო, ვამბიო მე მაგისთვის, მაგრამ ვეღარაფერს განვიცდი. კარგად დაიმახსოვრე ეს დღე ბოზო, დღე როცა გვამივით გაცივდი. განიცდი გაცივდი, გასაგებია. მაგრამ მე რაღაც ვიტყვი რა, ჩემი underrated opinion-ია ეს ჩემი აზრით. კი არა, controversial მაბათ opinion. მე მაგარი რეპერი ვარ, მე ამერიკანიც. რომ თუ ბედში გიწევს გამოიყენო სიტყვა ბოზო ან ძუგნა, ესე იგი სიტყვები არ ყოფნის და საკმარისი სათქმელი არ გაქვს. არა, ბიჭო, ბოზო არა, ანუ ბოზო არ უნდა იყოს, უბრალოდ punchline-ი რომ ხო. რაღაც ანუ შენ ბოზო. შენ ყლე ხარ. ხო, ანუ აი მაგას შენ გაგის მოწყალო, აი ასე ეგრე არ უნდა იყოს ანეკდოტივით, რომ პროსტა იმით ანუ ვაიბით რო გინდა ხალხი გააცინო რა, ანეკდოტს რო ყვებიან და აი ისეთი სეტაპი როა, რომ ხასიათის გამო რო იცინე, ხო იცი? ხო. აი შენ ყლეო! რო არ ჩააჯვა მაგრამ და ყველა რო იცინეს. აუ როგორ მაგრა იყვება ანეკდოტებს. ბიჭო, ანუ ეგ არის, აი რა ვიცი. ძალიან ისეთ რაღაცებს აკეთებ მე, რომ აი პუბლიკაზე თამაში და ესა პერფორმანს თუ არ გაქვს საკმარისი პუბლიკაზე ვერ ითამაშებ. ანუ მაღალი ხარისხის რაღაცას თუ ვერ დებ, არ გამოყვება პუბლიკა. რატო არ მოყვები პუბლიკა? რას აკეთებ? რატო არ მოყვები პუბლიკა? ნახოთ, მორჩებთ გეღოცები შენ ესევე რაუნდი. კაი. კიდევ თქვა ისე არ დავწიე ჩვენ უბრალოდ ხასავ. ვაი, ვაი, კვლავ მიდიო რა, ხმა მოიღეო. ხო. ნუ გადიხარ. ნუ მიდიხარ. კარი და ხურე. კიდე არის ბეთლები გტყავ. კარი და არ ემორჩება. ტოტოს ახლა მოიყვანს. აი ტოტოს ნუ შეეცი, ჩართე რა. შენი აზრით ვინ იგებს ჯერჯერობით? ჩემი აზრით. მეგობრობა. ხო. დამარცხება იგებს ჩემთვის. მესამე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ო, ჯარ ბოდიში. უკვე მოვსვამდი. უკვე თემაში ვარ. Free Fire-ი. Yeah. ბიჭო რა რა ცუდი ვიცი. ბიჭო, ბიტები ყოველთვის კაია. პირველ ხანდახან არის ხოლმე რაღაც ჩამოჩენილი. მეორე ჯერ გამოსვლა, მაგრამ ვერ ჩააბარე გამოსვლა, ტიპი მეოთხედ ფინალს ვერ გამოსვლა. კაი, გავანებე ჩემ ხო. გამოსვლა, გამოსვლას ვიზრით მას მე არა, არა გადასვლას თუ გაუტრაგე, თო ხო არ იქცევა მართლა საკარა კატამარანი და რაღაც ხუთმარცვლიანი თვები. მე ბიჩო ბოდიში, კაი საჭმელზე ვარ გაზრდილი. მაგრამ ახლა ჩემპიონი გამოსვლა. PvP ნიჭი ეს რატო გავს? ამაზე ვფიქრობდი მთელი თვე და მერე მივხვდი მე რატომაც. ორივეში უნდა იყოს ერთი ყლე. დაიროობ არც მართლობ შაიროობ ჩვენი ბეთლი მოთელოა, ამიტომ მე ვკაიფობ არანაირი ფორები მოვიგე მე სამიშნელო ჩაცვა რო დღეიდან ახალი ერა დაიწყო. დაიწყო და დაუწყებელი ვერსი მოდის, ლოდის საბჭოები გამაიჭერს არ მოდის და ახლა თავზე უნდა დააყოლე ბოდის. მე ვარ გალაქტიკო შენ კი მილანი ხარ წმორის ია. ბანის ან შაუნის ეს ბეთლი, მერე გააჭმევინეს აშლევინეს ვერსი. მე ყველას წავიღო თეთრო ფიქრობ რაც ვერსი. გაჩაობა დაიწყო და დაიკვდეს ყლეში. შენი ნაწერები ყოველთვის იქნება ყლეში. გიო რუსიამ ნეტარად დაინახა შენში. ვერასდროს ვერ ვიქნებით ერთ წრეში. ია, ძალიან ცუდი გაქვს flow switch, ხოლო შემოვიდა ახლა უნდა bros peace, აქ ტექნიკას ლირიკა no skills, შენ გახსნა რო აქ აღარ გამომპონტის. შენი აქ მოხვედრა იყო შეცდომა, მარტო მე არ ვფიქრობ ამას ყველა ემხრობა და გააკეთოს ამ ხოლმა ბეტვენმა. ვიდეოდან მოუგო რაუნდი მეგრელმა. ყველაფერი გავაკეთე ისე როგორც უნდა წავიღე რაუნდი ყველა ფაიტ ნაითი და ქულა და არ დაგიტოვე შანსი და არ დაგიტოვე ხურდა შენ რაუნდას უნდა გავჩნდა. ჩემს გადახურდა პააწა სიმღერით რომ მოგიგო ორიჯინალ ქურდა მაშინ მივხვდი რომ რეპერი ახ შენ ის ფუკარა მე ჯერას დააყენეს იმდენ ჯერ ვერ დაიგრუზა შენ ჩემ ლაინებს დაიჭერ დავიძახებ სტუკას ია მოდა ნახვიდა ატრიალებ ჩემ ლაინებს დაიჭერ დავიძახებ სტუკას. კარგია. ბიჭო, მინდა აღვნიშნო პირველ ნახევარ კაი რაღაცები მქონდა, მაგრამ ყლეში და ყლეზეც რო არ გახოს. ამ უკვე ამ რაუნდში თქვა ორჯერ თუ სამჯერ. ბიჭო, ანუ აი რო არ დააჯვას მეოთხე ლაინზე არ შეუძლია. და კიდე იცი რას ვამბობ? რაც გამოკვეთილა იტყვის რამოდენიმე რაღაცა და მერე ეხა ვიკარგები მე როცა ჩინელი ხდება ვიცი ინგლისურს სწავლობს. არა, იქ ხო ინგლისურს სწავლობს ხო რას იმას რო ქონდა ხო იცი ინგლისურად რო ლაპარაკობდა, ინგლისური სიმღერა რო გამოუშვა, მაგრამ ლაპარაკი რო მართლა არ იყო. აა ხო, ფეიქ ინგლისური. ეგ პატია. Ramble day, ramble day. ხო, ზუსტად. როგორ დაიფრუზა წუთი არ დაგისა სეონზე არ დაგეცე მაშინ შენ MC არაფერიც ვერ ვერავის გადაღუნა. ამ მოედანზე არ ვანახე ბურთს ყველა ელოდება რომ ცოტის არ სულ მარტო მოგება კი არა ეს დავდგები ხუთს დავიპასკო მგონია კრაუდი ყურის შურ. აი რამე გაიგე ხვეწელი, რამე გაიგე. ყოველი მესამე სიტყვა მინდა მოსვე, მაგრამ რამე გაიგე. არა, აქ ისმოდა ეხლა ყოველი მესამე სიტყვა გავიგე და დააწვა რა გამოზომიერები. ოთხი ფესვი X-ი Y ისმოდა. არა, კარგად მე გაიგებს. განტოლების ჩავურდები. რაღაც კანონზომიერები. და ჩვენ ბიჭო, აი არ მინდა ვაჰეითო, მაგრამ ჩვენ კიდე Skyrez-ზე ვლაპარაკებდით, რომ არ ამბობს კარგად და ვერ ბიჭო, Skyrez-ზე არის გოაც. ამას ერთ არის. რო გადამიარა მაგრამ გადამიარა და მერე გადაგიარა იცოდი არ უნდა გიარა ო. და მე მე რომ მოვჭარი ის არტიკლები სადაც იარე ფლოუსი ჯაჯობე ლირიკაში ჩატვირვა გაგასე მე ვიფინი ან მოლა შესწრაფადი არა ეს თემა გავაიასე მერე გაგაპიარე ია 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 გავიარე ყველაფერი თესლა გაფირადებული ვიძე ხან ნიკოლა ტესლა პოტერის ლოგიკი ქოიდან ჩამოითესლა აგრესია მანახე და მივაქციე გესლა ასონლა შემხვდა ასე გაზო ვერ დახაზა ვერსაკ ვერც შიკ შაკ შოკ ყველა იცი გაგინულე ტიკ ტაკ ტო თვითონ ხო ქენი ქმე ბიმ ბამ ბამ კიდე თუ გამოხვედი აქ შიკ გაქვს ბრო შიკ გაქვს ბრო შიკ ბოდიში. რა გინდა? უნდა გავაჩერო. ყველას მიხდით ბოდიშს. გადიჟეთ. არა ბიჭო. რატო? გასაგებია. რა, ესე მესმის. ტიკ ტაკ ტო შიკ შაკ ჰ სიგ პროსტა პროსტა შიკ გაქ ბრო. ხო, მერე რა? ბიჭო, აი ჯერ კარგად არ გაირთმა ეგ რაღაცები. ჩემი აზრით. რა, ტიკ ტაკ ტო შიკ შაკ შოკ როგორ არ გაირთმა? საერთო მართვალი აქვს სამივე მართვალს. გადმაგრძობს. საერთო ხმოვანი აქვს და მე თქვა. მდინარის მიმართულების მოძრაობის მიმართულებით. ასე რა ვერ გაიგებ რატო ეძახი? ჩვენ რეფერენცია ფიზიკის მასწავლებელმა ამიხსნა მას ერთხელ. ოკეი, მარე. ფიზიკის მასწავლებელს ვკითხე რა, მეთქი ეს ნავი საით მიდის მეთქი. და მდინარის მოძრაობის მიმართულების მოძრაობითო. ეს ესე რა უსუფხო იცი სიტყვების რა და სიტყვების ბიჭო ვიღაცა იფიქრებს რომ რაღაცა მოწიებ და მე და რომელი საათია მეზობლებს ესმით, მაინც ნახო რომელი საათია. რომელი საათია გათენდა რიჟ დროა. თირის ხუთია. მიმართულების მოძრაობის მიმართულებით. მე მალე ვერ მოვიხარებ. ჩართე. მაიცა. აუ. ეხა ჭრა იქნებოდა რომ დაპაუზე მაგის გამო. იწევს მოჭვილი? რა გინდა რა სად წავიდა ვინ რას გაგიშა გაქრა სურვილი ვის აქვს დამიდგეს და თავს დავაგდე ძირს სკაისას ბაზავს ახასას ვინ დარჩა ამიტომაც არ იქნები არავითთან არცად კარიერის ბოლოს ვერ გასდებიას ნახვას მარტო რომ გახარ შენი არაფერი არ გავს ბოლო ჯერ ცეცხალი მოუწყავს საფლავს ვიცი შენ თუ როგორ მაგრა გაიწელა მიხარი მადლობა რადგან დაგისრულე კარიერა რაუნდ. ხარშა შეწვა და დედა უტირა. ბიჭო, კიდევ გაიყლეხა ვარ ბოლოს. ხო, ბოლოსაც რო ეთქვა აი ხო. კაი, ჩვენი შეფასება სანამ ჟიური იცოძინებს. ბიჭო, აი რაღაც არ მინდა რომ ძალიან ცუდად გამოგვივიდეს, რომ ხარხარები. ბიჭო, აი მე ვიტყვი, მაგარ შედარებას ვიტყვი, მე ხო ვიცი მაგარი შედარებები მაქვს რა. ხო, კი. წამოიდგინე რომ შეწვე კარტოფილი. ხო, ხო. კარტოფილი შეწვი და ვერ შეწვი კარგად. მარილიც არა აქვს. აღო კეჩუპიც ცხარეა. შეწვი იმით, რა ქვია, რა პლასმასის თეფშით და შეადე და მთელი პლასმასი შემწვარ კარტოფილს. და ზედა დაფსული. აი, ნუ აფუჭებ ეხა. აა, იქ მეორე რაუნდში რო დაიძაბა. რომ ჩხუბი რო დაეწყო, მე მგონი უფრო ითერდა ეგ იქნებოდა და ბიჭო, არ ვიცი, ანუ Facebook-ზე მაინც დაიწერებოდა სკანდალი იმაში რა ქვია, ბეთლების. კი, ხო. ბიჭო, არ ვიცი, ანუ რაც ვთქვით იმაზე მე თუ ხო და ნუ აპაუზებ, მოდი მორჩეს. მართალია, მოვსვით. მეგობრებო, დამიჯერეთ. აქ ბიჭები არიან ეხა დამუხტულ, ანუ როგორი დამუხტულები არიან, იცით? მე მგონი იცით, ხედავთ 12 ვოლტი. რასაც შვებიან რა. ხო. 12 გლოუ. ძმებო, დამიჯერეთ, მეგობრებო, ვინებიც ხართ დღეს ჩვენთან სტუმრად. ეს არის ემოციები, ბეტლის ემოციები დარწმუნებულები იყავით, რომ ყველაფერი ადის კარგად და მშვენივრად. მე ახლა მინდა იქ ხო ერთი იქ ხო მოხდა იყო და მნიშვნელოვანი რამე ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა თაირო შენ იმისთვის, რომ მომეცი მეც მუღამი, რომ მითხარი, რომ კი, მესამე სეზონში მინდა შემოხვდე. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ შენ იცი ჩემი დამოკიდებულება შენს მიმართ. მარლო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გადაწყვიტე და დადე ვიდეო, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ ესეთ მაგარ რამეს აკეთებთ. ეხლა უნდა გადავიდეთ. რესპექტი ორივეს მართლა. მართლა, ანუ ხო მომენტზე, რთულია გამოცმა და შესრულება ამდენი ხალხის წინაშე. ხო, მაგრამ თქვა, მართლა მაგარი რთულია მასზე ხალხის შესრულება არა, და მე მართლა ეხლა რესპექტი გამეშვა ორივეს. შეიძლება რა ქვია ჩავიფსა. ხო, მართლა. მე ორი ხაზის მეტი არ გამახსენდება, მართლა რესპექტი ორივეს. მაგრამ მე რო გამეშვა ბიჭო, მაგრამ ჯერ ჩვენს ამ რეალობაში ახლა ჟიურის უნდა ვკითხო თავისი სიტყვა და ანუ ისევ ხო, ანუ დღეს შეიძლება გაცილებით უკვე ისეთ იყო მოზიდებული, მაგრამ იქ რო გახვიდე ვერ ანუ ჩხუბში როგორც ხო, კემპი შეიძლება მაგარი ქონდეს, ის სპარინგო შეიძლება 500 ჯერ ზუსტად იგივე, მაგრამ იქ შუქები, ხალხი და რაღაცა ვერ იჩხუბო ისე, მიუხედავად იმისა, რომ რინგი იგივეა. ხუთად თელაძეზე გარდაემართა? აი არ გინდა კონტროვერსიალური ისეთ რაღაცეები. რა ყველა იძახს რომ მაგარი ფაითერია და სამწუხაროდ რაღაც მიზეზების გამო ხო, ვერ დადო 100% თავის თავის პოტენციალი საერთოდ ვერ გამოავლინა სამწუხაროდ UFC-ში. ხო და აი რა, როგორც ჩხუბში არის რომ შეიძლება 500 ჯერ გარეპო და კაი დელივერი ქონდეს და ტექსტი ვაფშე არ დაგაგვიწყეს, მაგრამ იქ ერთი რო იცი რომ ერთი შანსი გაქვს და ამდენი ხალხია და გადაღება და ერთი ამბავი რთულია რა თქმა უნდა ძალიან, ამიტომ მაინც პატივისცემა ყველას ვინც გამოდის. თან შეიძლება სტუდიაში სხვანაირად ჟღერდეს, ლაივში სხვანაირად ჟღერდეს. რა თქმა უნდა. მით უმეტეს ახალია ადამიანი, პირველად გამოდის. ხო. მე მგონია რომ ერთ-ორ სეზონში მართლა თუ ივარჯიშ, სერიოზულად ვამბობ. ვიღაცა იყო. სერიოზულად ვამბობ. ხო. თუ აიყვანეს კიდე. ბიჭო, მართლა თუ ივარჯიშა და თუ გააუმჯობესა თუ დახვეწა, მარლოს შეუძლია, ანუ არა, ნიჭიერი ბიჭია ნამდვილად. ბანძი ენდინგები და ფრაზები ამოაგდოს, ბანძი რიტმები ამოაგდოს, კარგი რაც აქვს ის დატოვოს, დახვეწოს, ივარჯიშოს, გამოუვა. თაიროსაც იგივეები, რაღაც ტექსტი რო შეცვალოს, ხმა, ლირიკა და ზოგადად მთელი შეფუთვა კარგი იქნება. მართალია, ჩავერთობთ. ერთსაც ვიტყვი თან, თაიროზეც ვიტყვი იგივეს. რომ მაგარაც თაირო მე სიმართლე გითხრა, პირველ ბეტლში ნიკისთან დამევასა რა, ანუ ის ბეტლი თაიროსთან ნიკისი იმ მომენტამდე იმ სეზონში კი იყო ყველაზე სუსტი ბეტლი, მაგრამ ცოტა underrated იყო ჩემ თვალში რა. ხო. მაგ ბეტლში და დაჟე მგონია რომ ნიკის, ანუ რო იმისთვის რომ მიეცა თაიროსთვის და რო ეთქვათ რომ თაირო მოიგო, ვაფშე საერთოდ ვერ გატრაკებდი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად გამოვიდა. ტოტოსთანაც ნორმალური იყო, ანუ ეს იყო ყველაზე ცუდი გამოსვლა ჩემთვის თაიროსი. ყველაზე კაი იყო ნიკისთან პირველ გამოსვლისთვის მით უმეტეს, იმიტომ რომ ის სეზონი იყო რო სპელემ რომ ორი რაუნდი დავიწყო ხო, ერთი რაუნდი მარტო ვერ მახსოვს, მახსოვს. ხო და მანდ არ იყო ეგეთი ცუდი დამევასა. ტოტოსთან ბეტლშიცაც ნორმალური იყო, აქ, ანუ ვაფშე საერთოდ არ არის გამორიცხვი, რომ შემდეგ ბეტლში გაცილებით უკეთესი იყოს. კი ბატონო, თაიროს კი, იმედია თუ ეგრე იქნება. კი ბატონო, ჩაგერთვები თუ შეიძლება. ანუ ბევრი კაი ლაინი აქვს, მაგრამ ძალიან პუბლიკას თამაშობს ასე მგონია. იმ ცვლილებების ზედმეტად ხო, ანუ ეგენი რა, ზედმეტად ხშირად ფლოუს ცვლილება, ზედმეტად ხშირად ხმის დაბოხება, ხმის მაღლა ამაღლება, ანუ გასაგებია რომ პუბლიკა გინდა, მაგრამ კაი ტექსტი მიარტყე, კაი პანჩლაინი მიარტყე, გამოკლონი. საერთოდ არ არის საჭირო. მაგარი რაუნდი შეიძლება ისე დაწერო, რომ ზედმეტ ტრაკის თამაშის გარეშე შეიძლება მაგარ რაღაც გამოიყვანო. ზუსტად, აი ეგრე, მაგარი აი როგორც ბეისიკები უნდა დაასპეცოს ჯერ. ხო. და მერე ვეფა და რაღაცები მერე. ანუ ბევრ რაღაც ძალიან უადგილა იყო და უბრალოდ გააფუჭა, იმიტომ რომ ცუდს რო გააკეთებ, ის უფრო გამახსოვრდება ადამიანს რა. ცუდს რასაც ნახავ. ხო, თან ეგეთი უცნაური ჩართვები რაც იქ ქონდა. რიფად რაღაცები, მან შეიძლება ბიტი დაგიკარგოს საერთოდ. კი, ზუსტად. და მერე ანუ ვაიბს კარგავ. ხო აღარ იტყვი რომ თავიდან დავიწყოთ რაღაცა, ძნელია რომ მერე დაეწიო სად უნდა იყო რა ბიტის მხრივ. ტემპოს რო დაეწიო მაგას. ხო, მაგას ვსახი რომ ანუ შეიძლება უფრო მეტი დრო მომანდობა, უფრო ნაკლები რაღაც ეგეთ შეცვლო რაღაცას და მერე აღარ გახსოვდეს როგორ უნდა გაგახსოვდეს ბიტთან შედარებით დანარჩენი ტექსტი. ანუ საბოლოო ჯამში მაინც პუბლიკაზე თამაშის ის იყო. ხო რა გინდა რაღაც საკეთო მომენტი რა. დუნცუ დუნცუ. 4 დარჩა და ეს რა ხდა ხუთი. მისთვის დღეს იმაზე მაგარი ძმაკაცი ვიქნებოდი ვიდრე ვარ, ასე რომ პირველ ხმას ვინ, რატო და როგორ იტყვის გიო. გიო რუსიასთვის შევქნათ ხმაური. მადლობა, მადლობა. პირველ რიგში, ანუ თქვენც გეტყვით და სხვა მონაწილეებსაც ვეუბნები ჩათვალეთ. ერთმანეთს ნუ უშლით ბეთლის დროს, ეს უეჭველი. ეს ხელი რო გამოგვრა. იტექით, უსმინეთ. თუ ხაზი გაავლა. რა თქვენი ნება, პროსტო ნუ უშლით. კაი, გადავიდეთ ბეთლზე. პირველ რაუნდში არ ვარ გოგიც. არ გისმენდი. მაგარი მომენტი გქონდა, ოღონდ სვიჩის მერე ფლოუ რო შეცვალე მანამდე, აი ძალიან ისე იყავი ხო ხდები თითქოს და ეს ფლოუ ამ ბიტს არ უხდებოდა. თაიროს პირველ რაუნდში შესვლაც კარგი ქონდა, თავის სვიჩებიც კარგი ქონდა და უფრო კარგად დაასრულა თავისი ტრეკი ვიდრე შენ თავისი რაუნდი. პირველი რაუნდი თაიროს. ტექსტებს რაც შეეხება ორივეს ძალიან ცოტა გივარდო. აი ეს ძალიან კარგი პანჩები მქონდა. ყველაზე მაგარი პანჩი. ყლეხარ. ხო. რა. მეორე რაუნდში ეს შენზე მრავალფეროვანი მომეჩვენა, უფრო ითამაშა, უფრო ფლოუები ქონდა ბრო. შენც მომეწონა, მაგრამ ამან და ეს რაც თამაშებით და ფლოუის თამაშებით გამაკვირვა, რაც არ ველოდებოდი შენგან და მეორე ხმა მარლოს. ერთად უბრალოდ რაც არ მომწონს. აი შენ რომ მიწონდა ხო, პროსტაო და იმან პროცესზე და შევეძიო ყოამ. მომწონს უბრალოდ რაც არ მომწონს, ერთადერთი ის არის, აი პროსტა უბრალოდ ეს და ეგეთ რაღაცებს რო ეძახით. ეგ რო მართალია. აი რაღაცნაირად ლამაზად აი მიაწოდოთ ერთმანეთს, ძალიან მაგარი იქნება. რუსია შენ შემოგევლე? პროსტა ბოლოს რო თქვა რომ უკეთესად რომ მიაწოდოთ ერთმანეთსო. ბიჭო, ცოტა ესე შეგერდა ყლეს. რაც აქამდე ბეთლებზე არ მოუწონებია რუსიას შეფასება, ყველაფერი გადაფარა იმით, რომ ეს თქვა და ამის ტრაკი ქონდა რო თქვა. რუსიას კაი შეფასებები აქვს ხოლმე. ბიჭო, ანუ ასე პირდაპირად ხო, რო ამბობ ამას. ხო, ანუ ეგ შენი შუასავით რო ეუბნები, ხო, შენი შუასავით რო ეუბნები. სწორია, ეგრე უნდა. აი ამით აიწევა ხარისხი მერე საბოლოო ჯამში. გენაცვალ. პირდაპირ ეგ სიტყვები რო არ გამოიყენოთ. ყოშა, სწორია, გენაცვალ. ორივეს ძალიან მაგარი ფლოუები გქონდათ. შენ ერთ მომენტში შეგეშალა. ერთ მომენტში? ცუდია, მაგრამ ნუ იმით ააბათილებდი, რომ ბევრჯერ რომ ბევრჯერ შეგეშალა. ნაკლებ ერთხელ შეგეშალა, მაგრამ იმით გააბათილე, რომ მეორეჯერ შეგეშალა. მეორეჯერ უარესად შეგეშალა. წვიდი შენ ფლოუებს, მაგრამ მე მომეჩვენა, რომ აი მომეჩვენა კი არა, აი როგორ რაღაცა იცი გეგონება მაგ ბითის წერაში მონაწილეობდი, აი ერთად წერდით შენ და ბითმეიქერი, იდეალურად ქონდა ფლოუ მორგებული მაგ ყველაფრისთვის და მაგიტომაც მესამე რაუნდი შენ წაიღე. აი ბოლოს ჩახუტება და ხელის ჩამორთვება, რა თქმა უნდა საჭიროა. ვა! ლეპტოპი ჯდება მაინც რო იცოდეს მაყურებელს. ხო, ლეპტოპი გვიჯდება თუ გაგვეთიშა ბოდიშით. გადაბრუნდა ქამერა. ძმებო, დამიჯერეთ, რომ ამად ღირს ეს ყველაფერი, რომ ესეთი გულშემატკივრები ყავთ. დამიჯერეთ, ამად უკვე ყველაფერი ღირს. ვა, რაღაცა ბიტთან შერწყმავო რაღაცაო, ესაო, ისაო და ჩემი ძმისთვის, პინოსთვის შევქმნათ ხმაური უფრო გოატი, ჩვეულებრივად. ის ბიტი პროსტა უბრალოდ რო ჩამირთო ის ქიქებით რო შემოდის მაგრა დუმ დ დ დ აი მე ძალიან პირველ რიგში გილოცავთ კარგ ბეთლს ბიჭებო, ძალიან კაი იყო, მართლა ძალიან გამისტორდა. ხმაური, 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 მეტი. ძალიან კაი იყო საკითხია ეხლა. მაგრამ იყო. რაუნდებით შევაფასებ. მოდი ეგრე ვიზავ. პირველი რაუნდი მარლო, ქონდა ტექნიკური ხარვეზი. კაი. ტექნიკური ხარვეზი. თაირო ქონდა დიქციაში რაღაც პატარა ხარვეზები, მაგრამ კაი. არის ეგ გავათანაბრეთ. წერის ტექნიკა რა, მარლო ძალიან კარგად წერ, მართლა ძალიან კარგად წერ, მაგრამ წერას კარგად წერს მართლა რაღაცას. შესრულებაც უნდა. ხო. აი ზუსტად. მეცადე? ყველაზე მაგარ წევნება. წერას უნდა შესრულება. წერას უნდა შესრულება, რა თქმა უნდა. შესრულებით თაირო პირველი რაუნდი უეჭველი წაიღო. აი, თაირომ თაირომ წაიღო. კი ჯობია იმას მარშრუტკა და ავტობუსი. მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი ჩემთვის პირადად, გიო. ბითმეიქერს რომ ეძახი. გიო. მეორე რაუნდი ჩემთვის ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო რა. ან ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო რა. აქ ფრეს ვწერ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ მაქვს მაგის პონტი რომ ფრე დავწერო. ესე იგი იმას აძლევს იმ რაუნდსაც. გადამწყვეტი რაუნდი რა. მარლო ძალიან კარგად მოერგო ყველაფერს. ფანჩლაინები იყო პირდაპირი დარტყმით. ანალოგიურ იქნა თაირო, ანალოგიურ იქნა. One second please. რა გინდა ბიჭო? რაზე ხიფხითებს ეს ორი ადამიანი? არ ნახავთ. ანალოგიურ იქნა თაირო, ანალოგიურ იქნა თაირო, მაგრამ დღეს რაღაც კარგი დღე აქვს გიო რუსიას და ყველა ვეთანხმებით რა და მესამე რაუნდი თაიროს. კასისთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა, როგორც აღვნიშნეთ, სეზონის სტარტი როგორიც იყო, ისეთივე გაგრძელებაა. მაგარი ბიჭები ხართ ორივე. რატო იტყუები? ნიჭებით. ოღონდ განსხვავება იყო აქ, შეიძლება გემოვნების მომენტიც მოქმედებდეს, მაგრამ გემოვნება ყველა ვარიანტში გვერდზე უნდა გადაიდოს, იმიტომ რომ ობიექტურობა არის შესანარჩუნებელი რა. ამიტომ, რავი, რაუნდთან მით უმეტეს აღარც აქვს, ხო? მე მგონი დიდად გადამწყვეტი მნიშვნელობა ეხა ამ ეტაპზე ჩემ სიტყვას და მოკლედ ვიტყვი, რომ ოდნავ უფრო ტექნიკური MC-ია ჩემთვის თაირო, ვიდრე საბოლოო ჯამში ჩემი ხმა თაიროს რა. იმიტომ რომ ხო. წავითარა რა ეტკივაზედ მეტად. ხო, არა მნიშვნელობა არ ქონდა. ესე რიგით კაი იყო მაგისთვის რომ ძალიან ნიჭიერი არ უწევს თავისი ახსნა. კრაუდებით, თავისი უკნიდან მთელი ამბებით აქ ბიჭებმა რაღაცები ჩაატარეს საოცრად. კაი, ეგ არ უნდა ეთქვა ახლა. რა. კრაუდს რა მნიშვნელობა აქვს? როგორ არ აქვს მნიშვნელობა? კრაუდს არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა. თავისი უკნიდან მთელი ამბებით აქ ბიჭებმა რაღაცები ჩაატარეს საოცრებები. ძალიან მიიქციეს ყურადღება და ამ ანუ თაიროა თუ თაირო და ბენდი. ხო. თაირო და მეგობრები. ერთჯერ. თქვენი მხრივ რაც მისია იყო რომ შოუ დაგედგათ, შოუ დადგით ჩა. უბრალოდ სასინემო საყურებელია, თორე კრიტერიუმად ვერ მიიღებ მაგას, ხუთ მაგას მიუცემ 20 ლარს და მაგრა იკაიფეთ მეთქი კი, ბიჭო, ხო, ანუ აი ჩემ აზრით საერთოდ უადგილო კომენტარია ეს. რაღაც ხო უნდა ითქვა. მოკლედ ჩემი ხმა თაიროს მეგობრებო. გილოცავ. ხო, ერთი ის რომ ანუ ძალიან მაგარი ბეთლი იყო და იმასნაირი კაი გრძელება იყო, არ უნდა თქვა რა, ანუ არ უნდა თქვა რა. ცუდიც არ უნდა თქვა ხა, კი ვერ იტყვი რომ არ დამევას და რაღაც, მაგრამ ისე მაგრად არ უნდა შეაფასო, იმიტომ რომ მერე შენი მართლა კაი ბეთლის კაი შეფასება უფასურდება და ეკარგება ფასი შენ სიტყვას ცოტათი მაგის გამო. ზუსტად, კი. გეთანხმები. მე არ უნდა იცილო რა, რომ არ თქვა მაგარი ბეთლი იყო რა. კი. ახლა სხვა კაი ბეთლს რო შეაფასებს, მერე უკვე ხო, ანუ ამით ხვდები რომ ყველა ბეთლზე იტყვის რომ კაი ბეთლი იყო, თუ მართლა ორივე ეს ტექსტი არ დავიწყო მთელი რაუნდი. ბიჭო, უყურე, მაგრამ მაგ მხრივ რო შეხედო, ანუ თავის ივენთს ხო არ გააბანძებს იმით, არა, რა თქმა უნდა. ხო, გასაგებია მოკლედ. მე ეგ ვთქვი, ანუ ვერ იტყვის რომ ცუდი იყო, მაგრამ რამენაირად ისე უნდა შეაფასო. არ უნდა თქოს, რომ საოცარი იყო. გაგრძელება ისეთი როგორც წინა იყო, ვერ იტყვი, იმიტომ რომ კონტრასტად იმის ბეთლი, სკაირსის ბეთლი, რავი, 10 თავით ჯობდა ამას. კონტრასტ ბეთლთან იყო კონტრასტი, ხო? დიდი კონტრასტი იყო ჩა გიორგი. ეს ბეთლი იყო Sky რესი და ეს იყო გამარჯვებულია MC ჩემგან ხელმარცხნივ! რაღაც ჩხუბებს რო აკეთებენ, ხო იცით რა უნდა გაკეთონ? წრამის გამო რომ ჩხუბარი იხსნება ხოლმე. თაირო უნდა ჩახსნან რამენაირად და კონტრა შემოუშვას და შემოაპარონ. ხო, პროექტი სჭირდება. აა ლეპტოპი ითიშება რომ დავასვათ, არ წამი გვაქვს. ხო. მიდით აუტრო თქვი უცებ. ყველაზე მაგარი ბეთლი იყო, რაც მოვისმინე დღეს. წილებისა.